გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში გადაცემას გაუძღვები მე მარიამ ტაკიძე. გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშთეგის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ, აქვე მოგწერეთ ის თემები, რაც გაინტერესებთ ან თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ თემებს, რომელთაც შემდეგი 45 წუთის განმავლობაში უფრო ვრცლად მიმოვიხილავთ. რუსეთის ომი უკრაინაში, რაკეტის აფეთქება პოლონეთში და დიდი ოცეულის სამიტი. ამ თემებზე ანალიტიკოსთან დავით ბრაგვაძესთან ერთად ვისაუბრებთ. გადაცემის მეორე ნაწილში ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესის შუალედური არჩევნების შედეგებზე თემატურ ინტერვიუს შემოგთავაზებთ. გადაცემის ბოლოს კი საქართველოში სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფეროს შესახებ სასაუბროთ NextOnG-ის მთავარი რედაქტორი ხატია თორდუა შემოგვიერთდება. წინ მრავალფეროვანი და საინტერესო ჰეშტეგი გვაქვს, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად. ახლა კი პირველ ჰეშტეგს დავუბრუნდები. დიდი ოცეულის სამიტი წელს ინდონეზიაში გაიმართა. მთავარი თემა რუსეთის ომი უკრაინაში და მისი გავლენა გლობალურ ეკონომიკაზე იყო. სამიტი 15 ნოემბერს დაიწყო და რუსეთს საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი წარმოადგენდა. მხოლოდ ერთი დღე. სამიტის პარალელურად 15 ნოემბერს რუსეთის არმიამ ომის დაწყებიდან უკრაინაზე ყველაზე მასშტაბური სარაკეტო თავდასხმა განახორციელა. გარდა საცხოვრებელი რაიონებისა, თავდასხმის ეპიცენტრში კვლავ სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები, მათ შორის ენერგოსადგურები აღმოჩნდნენ. ასევე მასობრივმა სარაკეტო შეტევამ საფრთხე შეუქმნა ორ ატომურ ელექტროსადგურს ხმელნიცკსა და როვნოში. უკრაინაზე მასშტაბური საჰაერო თავდასხმისას რაკეტა აფეთქდა ნატოს წევრ პოლონეთში. დაიღუპა ორი ადამიანი. თავდაპირველი მედიით გავრცელებული ინფორმაციით პოლონეთის ტერიტორიაზე რუსეთის მიერ ნასროლი რაკეტა ჩამოვარდა. მოგვიანებით კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ შესაძლოა აფეთქება უკრაინის ანტისაჰაერო თავდაცვის სისტემის რაკეტის აფეთქებას მოჰყოლოდა. პოლონეთის პრეზიდენტმა ანჯეი დუდამ პოლონეთში რაკეტის ჩამოვარდნა უბედურ შემთხვევად შეაფასა. ბოლო ცნობებით შემთხვევასთან დაკავშირებით გამოძიება რამდენიმე ვერსიით ჩატარდება. თემაზე უფრო ვრცლად ვისაუბრებთ ანალიტიკოს დავით ბრაგვაძესთან ერთად. დავით, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები ჰეშტეგის მაყურებლებს. დავით, საუბარი უნდა დავიწყოთ ინდონეზიაში გამართული დიდი ოცეულის შეხვედრით. თუ ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ, რა მოხდა ამ ორი დღის განმავლობაში 15-16 ნოემბრის ფარგლებში, თავდაპირველად რა მოლოდინები იყო და როგორ განვითარდა შემდეგ პროცესები, ასთა სხვადასხვაობა და პერიოდულად იცვლებოდა ცნობები, მაგალითად იმის შესახებ, მიიღებდა თუ არა რუსეთის პრეზიდენტი მონაწილეობას G20 სამიტის ფარგლებში, საბოლოოდ სერგეი ლავროვი იმყოფებოდა სამიტზე მხოლოდ ერთი დღით. ასევე საინტერესოა, რომელი ქვეყნის ლიდერები შეხვდნენ უშუალოდ ერთმანეთს. მაგალითად, ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ლიდერები შეხვდნენ, როგორც ვიცით, და ისაუბრეს ბირთვულ უსაფრთხოებაზე. რომ შევაჯამოთ, მაგალითად, ორი დიდი სახელმწიფოს ლიდერების შეხვედრა დააზღვევს თუ არა ბირთვულ უსაფრთხოებას. დავიწყოთ და მიუყვეთ მოკლედ ამ მნიშვნელოვანი ორი თარიღის შეჯამებას. ხო, საკმაოდ ვრცელი კითხვა, თუმცა ვეცდები, რომ მაქსიმალურად მოკლედ და ამავე დროს შეძლებისდაგვარად ამომწურავად გიპასუხოთ. რაც შეეხება პუტინის ჩასვლა არ ჩასვლას, ნუ მაინც ალბათ მოლოდინი ისეთი იყო, რომ ის ამ სამიტში მონაწილეობას არ მიიღებდა, ვინაიდან მოუწევდა ძალიან მწვავე კრიტიკის მოსმენა მსოფლიოს ლიდერების მხრიდან და იმ ფონზე, როდესაც წინა პერიოდში მან უკვე ასეთი კრიტიკა მისი მოკავშირეებისგან მიიღო, მათ შორის ისეთი ქვეყნებისგან, რომლისგანაც ალბათ ყველაზე ნაკლებად ელოდა, ძნელი სავარაუდო იყო, რომ ამ გამოწვევას დათანხმებოდა რუსეთის პრეზიდენტი და წასულიყო ინდონეზიაში, რაც ნუ პრინციპში დადასტურდა კიდეც და ის იქ არ გვინახავს. ნახეთ, სერგეი ლავროვი მისმა ჩასვლამაც გარკვეული ესე რაღაც ჭორები თუ რა ვიცი რა რაღაცები გამოიწვია, სხვადასხვა ინფორმაციები ვრცელდებოდა მის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, რომ ის ჰოსპიტალში მოხდა, რაც მე მოგვიანებით უარყვეს და ჩაწერეს რაღაც ვიდეო, ხო, რაც ნახეთ სასტუმროდან, სადაც ეს ანტიამერიკანისტი ლავროვი გაწყობილი იყო მთლიანად ამერიკული აქსესუარებით, საათებით, მობილური ტელეფონებით და მაისურიც კი ამერიკელი დიზაინერის ეცვა.
რაც ნუ დიდი განხილვის საგნად იქცა ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალები ყველაზე მეტი განხილვის საგნად იქცა და ლავროვიც ხო არ დასწრებია პრინციპში თავარ მოვლენას ერთ-ერთ თავარ მოვლენას რაც G20-ის სამიტზე იყო რაც იყო ვოლოდიმირ ზელენსკის მიმართვა სამიტის მონაწილე ქვეყნების ლიდერებისადმი ვიდეო მიმართვა და მნიშვნელოვანი აქ ის რომ ზელენსკი G19-ს მიმართავდა პრინციპში და არა G20-ს რითიც ალბათ ხაზს უსვამდა იმას რომ რუსეთი არ იმსახურებს ასეთ გაერთიანებაში ყოფნის უფლებას. ბევრი საინტერესო მოვლენა დაემთხვა პარალელურად ამ ყველაფერს და იყო გარკვეული შეხვედრები რაც თქვენც აღნიშნეთ რომელთაგან გამორჩეული ალბათ მართლაც იყო სიძინპინისა და ჯო ბაიდენის შეხვედრა რომელზეც ხაზგასმული იქნა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან რომ ამერიკა რჩება ერთი ჩინეთის პოლიტიკის მხარდამჭერად და ამ მიმართულებით ის თავისი პოზიციის გადახედვას არაპირებს, თუმცა ამავე დროს ეწინააღმდეგება სტატუს-კოს ძალისმიერი მეთოდებით შეცვლას ტაივანის საკითხზე და ნუ როგორც ჩინურმა მხარემ გაავრცელა მოსაზრება, იქ სიძინპინმა მკაფიოდ დააფიქსირა, რომ წითელი ხაზია ტაივანის საკითხი პეკინისთვის. ამ და ეს იყო ძირითადი გზავნილები ამ საკითხზე და ნუ იყო კი შეთანხმება იმაზეც, რომ ბირთული ომი ან ორივე ლიდერი თან ხდება რომ ბირთული ომი მსოფლიოში არასოდეს უნდა მოხდეს, რაც რამდენად შეაკავებს პოტენციურ ბირთულ საფრთხეს უკრაინასთან დაკავშირებით ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ იქ სიძინპინზე და ბაიდენზე მეტად სხვა ადამიანი წვეთს ამ იარაღის გამოყენება არ გამოყენების საკითხს და ანალიტიკოსები ახლა თვლიან რომ ბირთული ასე ვთქვათ, ბირთული იარაღის გამოყენების ალბათობა, ნუ აქ ძირითადად ტაქტიკურ ბირთულ იარაღს ახსენებენ ხოლმე, გაზრდილია ომის დაწყების პერიოდთან შედარებით, თუ ადრე ამბობდნენ ამის ალბათობა სადღაც 3-5% იყო, ეხლა ასახელებენ 20-25% დაახლოებით, რომ ამის შანსი არსებობს იმ ფონზე, როდესაც ასე ვთქვათ, რუსეთი ვერ აღწევს ფრონტზე წარმატებას და ხდება მისი მხრიდან გარკვეული ტერიტორიების დატოვება და უკრაინის მხრიდან ამ ტერიტორიების გათავისუფლება დეოკუპაცია. სხვა შეხვედრებიდან ალბათ უნდა გამოვყოთ ის რაღაც ნახევრად ფორმალური, უფრო არაფორმალური გასაუბრება სიძინპინსა და კანადის პრემიერ-მინისტრ ჯასტინ ტრუდო შორის, სადაც მან უსაყვედურა შეიძლება ითქვას დატუკსა კიდეც კანადის პრემიერ-მინისტრი რომ მასთან საუბრის შინაარსი და ასე ვთქვათ, სრულყოფილად მოხდა ღია წყაროებში, რაც მიუღებელია და ეს ორ ქვეყანას შორის ნდობის გაჩენას ხელს არ უწყობს და თუ შემდგომში დიალოგის გაგრძელება სურთ ჩინეთსა და კანადას, პირველ რიგში საჭირო უნდა შეთანხმდნენ პრინციპებზე, რომლის მიხედვითაც ისინი იმოქმედებენ, რომ მსგავსი რამ არ განმეორდეს და ნუ პრინციპში ჩვენ ვერ ვნახეთ რაღაც ადეკვატური პასუხი ტრუდოს მხრიდან ამ ყველაფერზე და ასევე ალბათ ძალიან ალბათ კი არა ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ G20-ის ფარგლებში ვნახეთ G7-ის შეკრება კიდევ, ხო? პოლონეთში ჩამოგდებული რაკეტის გამო G7-ის ლიდერები შეიკრიბნენ, ასე ვთქვათ, სახელდახელო სპონტანურად და იმსჯელეს იმის თაობაზე, თუ რა ზონები უნდა მიეღოთ ამ ინციდენტთან დაკავშირებით. დავით, დიახ, ჩვენი საუბრის თემის ნაწილი ეს საკითხიც არის, მოვლენებით ერთგვარად დახუნძლული პერიოდი იყო და საინტერესოა, რომ მაშინ, როდესაც ზელენსკი სიტყვით გამოდიოდა 15 ნოემბერს, როდესაც დაიწყო სამიტი, პარალელურად მასშტაბური შეტევა იყო უკრაინის ტერიტორიაზე, როგორც კი ში ასევე სხვა ქალაქებში და გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ თუ ზელენსკიმ სიტყვით გამოსვლის დროს 10 პუნქტიანი სამშვიდობო გეგმა, როგორი გეგმა წარადგინა, ასევე მეორე ფაქტი, რას გვეუბნება ის მასობრივი შეტევა უკრაინაზე, რაც ვიხილეთ სწორედ დიდი ოცეულის შეკრების პირველ დღეს და ეს ყველაფერი რაზე მეტყველებს.
ხო, ეს შეტევა ალბათ იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შეტევა, რაც კი ყოფილა ომის დაწყების მომენტიდან. ეს მეტყველებს ერთადერთ რამეზე იმ დროს, როდესაც რუსეთი ვერ აღწევს, მე არ მინდა რაღაც სამხედრო ტაქტიკურ საკითხებში შესვლა, ვინაიდან ეს ნაკლებად არის ჩემი კომპეტენციის სფერო, მაგრამ ძალიან თვალნათელია, რომ როდესაც რუსეთი ვერ ახერხებს წარმატების მიღწევას ვერც საომარ ფრონტზე და ვერც დიპლომატიურ ფრონტზე, ამ დროს ის გარკვეულწილად რაღაცა ბარბაროსული შურისძიების იარაღად იყენებს ხოლმე მასობრივ დაბომბვებს უკრაინული ქალაქებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, თუმცა იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შემთხვევა ომის დაწყების დღიდან დღემდე. რაც შეეხება ზელენსკის სამშვიდობო ინიციატივას და მის გეგმას, ჩემთვის ძნელია დღეს იმის მე შემიძლია შევაფასო ის, როგორც ასე ვთქვათ, ადეკვატური უკრაინის პოზიციებიდან ის ყველაფერი, რა რედისი მიღწევა ზელენსკის სურს, მაგრამ მე არ ვიცი, რამდენად პერსპექტიული შეიძლება იყოს ეს გრძელვადიანი მშვიდობის მიღწევის კუთხით და რამდენად შესაძლებელია უკრაინამ და დასავლეთმა კოლექტიურად აიძულონ რუსეთი წავიდეს მსგავს შეთანხმებაზე იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ვიწრო თემატურ საკითხებზე არსებულ შეთანხმებებსაც რუსეთი ამ შეთანხმებიდან რუსეთი გადის, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვთქვათ, რომ არ ღვევს, იმიტომ რომ პირდაპირ ამბობს, რომ ის გადის ამ შეთანხმებებიდან. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს ეგრეთ წოდებული მარცვლეული შეთანხმება, რომელიც თურქეთის პრეზიდენტის შუამავლობით იქნა მიღწეული და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო არამხოლოდ უკრაინისთვის, არამედ მესამე ქვეყნებისთვისაც, რომელსაც ჭირდებათ უკრაინული ნედლეული. მნიშვნელოვანი იყო ეს შეთანხმება თურქეთისთვისაც, როგორც ეკონომიკური, ასევე სხვა სიმბოლური კუთხითაც, რომ მან შეძლო ერთადერთმა ძალამ პრინციპში დღემდე თურქეთის პრეზიდენტმა მოახერხა და გარკვეული შეთანხმების მიღწევა შეუწყო ხელი ომში მყოფ ორ ქვეყანას შორის. თუმცა დღეს ეს შეთანხმებაც პრაქტიკულად რუსეთის მხრიდან ანულირებულია, ამიტომ ამ კუთხით რაიმე პერსპექტივაზე საუბარი ამ გადასახედიდან ჯერჯერობით მე მიჭირს, ალბათ საჭიროა, რომ დავილოდოთ მოვლენების განვითარებას და უფრო მკაფიო გახდება შემდგომში რამ სად გადის ის ზღვარი, როდესაც რუსეთი ასე ვთქვათ მზად იქნება მსგავს შეთანხმებაზე წავიდეს უკრაინასთან და არამხოლოდ უკრაინასთან, ზოგადად დავით, ამ ყველაფრის გათვალისწინებით კითხვები მომრავლდა განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში, მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ რაკეტა ჩამოვარდა პოლონეთის ტერიტორიაზე. თავდაპირველად განსხვავებული ვერსია გავრცელდა და ამ ეტაპისთვის სხვადასხვა მიმართულებით დაიწყება გამოძიება, თუმცა პოლონეთის პრეზიდენტმა ბოლო ინფორმაციით თქვა, რომ ადგილი ჰქონდა უბედურ შემთხვევას. უნდა გკითხოთ ამ აფეთქების შესახებაც, თუ რა ვერსიებია, ასე ვთქვათ, საყურადღებო, საგულისხმო და როგორ შეიძლება აისახოს ეს აფეთქება და ეს შემთხვევა რუსეთის ომზე უკრაინაში. კი ბატონო, მნიშვნელოვანი მოვლენა იყო ცალსახად, მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ პირველად ამ თვის განმავლობაში შეეხო ეს ომი უშუალოდ ნატოს წევრი სახელმწიფოს ტერიტორიას და ეს იყო არა მხოლოდ ის, რომ სადღაც რაღაც აფეთქდა, ამას მოყვა მსხვერპლიც, რაც ძალიან სამწუხარო იყო და ამის გამო ეხა ბევრი ვერსია გავრცელდა თავდაპირველად. ნუ ცალსახად ცხადია, რომ თავდაპირველად ყველა მიფიქრა, რომ ეს მოხდა, ანუ შეცდომა იყო რუსული მხრიდან და მათ შემთხვევით დაბომბეს უკრაინულის ნაცვლად პოლონური ტერიტორია, რაც ფორმალურად, რა თქმა უნდა, იძლეოდა ჯერ ნატოს მეოთხე და შემდეგ მეხუთე მუხლის ამოქმედების საშუალებას. თუმცა მაშინვე, მიუხედავად იმისა, რომ პოლონეთის პრეზიდენტმა პირველად ვერსიად დაასახელა, რომ ეს იყო რუსული რაკეტა და ეს იყო დაბომბვა რუსეთის მხრიდან, პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა სიმშვიდისკენ მოუწოდა მაშინვე მოსახლეობას და უთხრა, რომ ამ შემთხვევაში აჩქარება და ემოციებს აყოლა არ ღირდა. ნატოს მეოთხე პუნქტი პრინციპში ამუშავდა, რაც გულისხმობს ასეთი ინციდენტების დროს კონსულტაციების დაწყებას
და ეს კონსულტაციები ჩვენ ნახეთ როგორც G20-ის ფარგლებში, G7-ის შეკრების კუთხით, ნახეთ სატელეფონო ზარები სხვადასხვა ლიდერებთან პოლონეთის პრეზიდენტის, შესაბამისად ეს მექანიზმი ჩაირთო, შემდგომში გავრცელდა ვერსია, რომ რუსული რაკეტების ჩამოგდების პროცესში უკრაინულმა ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემამ ასე ვთქვათ, ან შეცდომა დაუშვა, ან შეცდომით ჩამოვარდა მოკლედ პოლონეთის ტერიტორიაზე და აქვე ძალიან მკაფიოდ და ძალიან ხაზგასმულად ითქვა, მათ შორის იმ პოლიტიკოსებისგან, ვისგანაც ყველაზე ნაკლებად ელოდნენ ამას, და მათ შორის პირველ რიგში ალბათ უნდა მოვიაზროთ გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი. შოლცმა პირდაპირ თქვა, რომ არ აქვს მნიშვნელობა რაკეტის წარმომავლობას, დამნაშავე ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთია, იმიტომ რომ არა რუსეთის თავდასხმა უკრაინაზე არ იქნებოდა მსგავსი ინციდენტი არც პოლონურ მიწაზე და ნებისმიერ შემთხვევაში პასუხისგებლობა ამაზე ეკისრება რუსეთს. ბოლომდე დღესაც არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში ბოლო განახლება, რაც ნახეთ ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით, 100%-იანი სიზუსტით ეხლა არავინ გვეუბნება, უფრო მეტად დამაჯერებელი ვერსია ამ მომენტისთვის, რომ ეს იყო უკრაინული ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვა, თუმცა ეს არ არის 100%-ით დადასტურებული ვერსია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამის დადასტურების შემთხვევაშიც ეს არ აისახება არც უკრაინის სამხედრო დახმარებაზე, გულისხმობ ნეგატიურად, შეიძლება პოზიტიურად აისახოს კიდეც და არ აისახება ზოგადად უკრაინის ხელისუფლებისა და დასავლეთის ურთიერთობებზე. დავით, ბევრი ვერსია ვრცელდება, როგორც აღნიშნეთ, და არის ასე ვთქვათ კონსპირაციული ვერსიაც, რომ რუსული რაკეტა იყო და ესკალაციის თავიდან ასაცილებლად ეს ცნობები არ გაჟღერდა ოფიციალურ ვერსიაში. საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამ ვერსიასთან დაკავშირებითაც და ასევე უკვე ერთგვარი შეჯამების სახით, რა როგორ შეიძლება გაგრძელდეს. ვიცით, რომ უკვე სამთარი ახლოს არის, ძირითადად შეტევები მიმდინარეობს სტრატეგიულ და მნიშვნელოვან ობიექტებზე და უკრაინაში არის ძალიან დიდი გამოწვევა, არ არის ელექტროენერგია, იბომბება ქალაქები, ჰუმანიტარული კატასტროფა და კრიზისია. შესაბამისად, როგორ შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს და დასრულდეს, ამის შესახებაც რომ გვითხრათ. იბატონო, როგორც ვთქვი, ჩვენი დრო ნელ-ნელა იწურება, ამიტომ მაქსიმალურად მოკლედ ვეცდები გიპასუხოთ. რა შეეხება კონსპირაციულ თეორიებს, მე ზოგადად კონსპირაციული თეორიები არ მიყვარს, ამ შემთხვევაშიც არ გავიზიარებ მაგ შეხედულებას გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ პოლონეთში დღეს ჩვენ რა პოლონეთს ყავს დღეს ხელისუფლება, რომელიც ძალიან რადიკალურად არის განწყობილი რუსეთის მიმართ და შემთხვევითი არ იყო ანჟეი დუდას პირველი განცხადება, რომელმაც პირდაპირ ხელი დაადო რუსეთს გამოძიების დაწყებამდე და მე არ მგონია, რომ პოლონეთის ეს ხელისუფლება რუსეთთან ამ ტიპის დათმობაზე წავიდეს. ამავე დროს ჩვენ არ უნდა დავგავიწყდეს ისიც, რომ ეს ხელისუფლება არის, ასე ვთქვათ, კაჩინსკის გუნდს წარმოადგენს, იმ კაჩინსკის, რომელიც პრინციპში ღიად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთის ხელისუფლება მოკლა მთავრობისა და პარლამენტის არაერთ წევრთან ერთად. კაც სმოლენსკის ტრაგედია ყველას გვახსოვს რამდენიმე წლის წინ, შესაბამისად, და დღეს არის ის მომენტი პოლონეთისთვის, როცა ამ ყველაფრისთვის შურისძიების საშუალებაც გაჩნდა. ამიტომ მე არ ვთვლი, რომ პოლონეთის ხელისუფლება, რომელიც ძალიან რადიკალურად არის, რადიკალურად ანტირუსულია, შეიძლება დათანხმდეს იმას, რომ დამალოს რუსული კვალი მსგავსი ტიპის ინციდენტებში, და მეორე მხრივ ამ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ზოგადად ასეთი მოქმედება საკმაოდ სახიფათოა და ძალიან ძიმე იქნება მისი პოლიტიკური ფასი. იმ შემთხვევაში, თუ დადასტურდა, რომ ეს იყო რუსული რაკეტა და განზრახ დაიმალა პოლონეთის ხელისუფლების მხრიდან და დასავლეთის მხრიდან იმისთვის, რომ დაუშვა და არამოქმედებულიყო ნატოს მეხუთე მუხლი რუსეთის წინააღმდეგ, ეს ძალიან დიდი მორალური და პოლიტიკური ზარალის მომტანი იქნება და ზიანის მომტანი როგორც პოლონეთის მოქმედი ხელისუფლებისათვის, ისე კოლექტიური დასავლეთისთვის. ამიტომ მე ამ ვერსიას არ მივიჩნევ რაციონალურად ამ შემთხვევაში.
რაც შეეხება ზამთარს, ცხადია, რომ ზამთარი იქნება ძალიან რთული, არამხოლოდ უკრაინელებისთვის, ევროპელებისთვისაც კი შეიძლება იყოს რთული. ეს ზამთარი, რომელიც უკვე დადგა პრინციპში ჩრდილოეთ ევროპაში და ჩრდილოეთ ქვეყნებში, უკრაინის შემთხვევაში ეს სურათი განუზომლად უფრო მძიმეა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ბოლო კვირების განმავლობაში რუსეთი მიზანმიმართულად ანადგურებს უკრაინის ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას, მიზანმიმართულად ესხმის თავს ზუსტად იმ ობიექტებს, რომლებიც უზრუნველყოფენ ენერგოუსაფრთხოებას უკრაინისა და მის მიწოდებას, ენერგეტიკული რესურსების მიწოდებას უკრაინის მოსახლეობისთვის. შესაბამისად, ჰუმანიტარული კრიზისიც სახეზეა და მისი გამწვავების ალბათობა საკმაოდ მაღალია. თუმცა მე იმ კუთხით რო შევხედოთ, ესეთი ტიპის ტაქტიკა რუსეთის მხრიდან შეძლებს თუ არა უკრაინელთა წინააღმდეგობის გატეხვას, მე ვთვლი რომ ვერა, იმიტომ რომ 10-თვიანი ბრძოლის შემდეგ შეუძლებელია ეს ხალხი, რომელმაც ხერსონში ამხელა ამდენთვიანი ოკუპაცია გამოიარა, ასევე უდენოდ უწყლოდ და რა ვიცი ყოველგვარი რესურსების გარეშე, ან ის რაც ხდება დღეს რუსეთის მიერ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მე არ მგონია, რომ ეს ხალხი ამ წინააღმდეგობამ გატეხოს. თუმცა ამ ტაქტიკამ გატეხოს უფრო სწორად ეს წინააღმდეგობა. თუმცა ზამთარი, რა თქმა უნდა, იქნება რთული და დასავლეთის როლი ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, არამხოლოდ იარაღის მიწოდების, არამედ გარკვეული ჰუმანიტარული დახმარების კუთხითაც უკრაინის მოსახლეობისთვის. და მე ვთვლი, რომ რთულად, მაგრამ ამ ზამთარს გადავიდა. და ასევე არ ველი, რომ განსაკუთრებით აქტიური იქნება საბრძოლო მოქმედებებით ზამთრის პერიოდში და რაღაც მომავალში ამ ზამთრის პერიოდში ვნახავთ რაღაც განსაკუთრებულ ტერიტორიულ ცვლილებებს ერთიან მეორე მიმართულებით. მადლობა დავით გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავით ბრაგვაძე ანალიტიკოსი იყო ჩვენ სტუმარი. ვსაუბრობდით დიდი ოცეულის სამიტის შესახებ და ასევე უკრაინაში რუსეთის ომის მიმდინარეობის შესახებ. ახლა კი შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის შუალედური არჩევნების თემას ვაგრძელებთ შემდეგი ჰეშტეგით. არჩევნები 8 ნოემბერს გაიმართა. ხმების დათვლის პროცესი ჯერ არ დასრულებულა, თუმცა როგორც ექსპერტები აღნიშნავენ, რესპუბლიკელი ის მიერ დაანონსებული გიგანტური წითელი ტალღა ვერ გამართლდა. გიორგი ხატიაშვილი, მისისიპის უნივერსიტეტის დოქტორანტი, უფრო ვრცლად მიმოიხილავს თემას შემდეგ ინტერვიუში. გიორგი, გამარჯობა. საუბარი უნდა დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის შუალედური არჩევნების შედეგების შეჯამებით. მედიის თუ ექსპერტების პროგნოზები ნაწილობრივ შეიძლება ითქვას, რომ ვერ გამართლდა რესპუბლიკელების დაწინაურებასთან დაკავშირებით. რატომ და როგორ ვერ შედგა ეგრეთ წოდებული წითელი ტალღა? ზოგადად გვარამდი იყო, რომ დემოვისა რესპუბლიკელები მოიპოვებენ უმრავლესობას წარმომადგენელთა პალატაში, ხოლო დემოკრატები სენატს შეინარჩუნებენ. ეს ვარაუდი გამართლა. უბრალოდ ლაპარაკი იყო, რომ ეს წითელტალღასთან დაკავშირებით, რომ გამარჯვება უფრო დიდი იქნებოდა. ანუ დემოკრატებმა არ წააგეს იმ განსხვავებით, რომელთაც თქვათ სოციოლოგები და ექსპერტები ელოდნენ. რატო არ წააგეს? რამდენიმე მიზეზია ამის. პირველ რიგში, რომ რა თქმა უნდა, დემოკრატია მოჩვეული უფრო გამოცხადდა საამრჩევნო უბნებზე, ვიდრე ელოდნენ. ამისი მიზეზი შეიძლება იყოს აბორტის საკითხი, როგორც აღმოჩნდა, აბორტმა მაინც მოახერხა ამოჩვეულის მობილიზაცია. მეორე, ეს იყო ის, თქვათ, განგაში, რაც დემოკრატებმა ატეხეს, რომ დემოკრატია საფრთხეშია. იმიტომ რომ თუ ტრამპისტებს არ ვირჩევთ, რომლებიც არ აღიარებენ 2020 წლის არჩევნების შედეგებს, 2024-ში პრობლემა იქნება. შესაბამისად, დემოკრატები, თქვათ, გამოცხადდნენ საარჩევნო უბნებზე და ერთ-ერთი ყველაზე პატარა წაგება, რაც შუალედურ არჩევნებში მართლ პარტიას ჰქონია და უტოლდება, თქვათ, 1972 წლის არჩევნებს, როგორც გაზეთებში წერენ აქ. გიორგი, ასევე რომ მიმოვიხილოთ, ტრამპის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატების წარუმატებლობა რა როლს ითამაშებს და მიაყენებს თუ არა ჩრდილს, ერთგვარად ზიანს თავად ტრამპს და ზოგადად ტრამპის ამ არჩევნებმა მოახდინა ის, რომ მოხდა, თქვათ, ფლორიდის გუბერნატორის ჩარევაში კორონაცია, იმ კუთხით, რომ მან ფლორიდა მოიგო ძალიან დიდი პროცენტით და რესპუბლიკელებმა დაინახეს, რომ თქვათ, მარტო ტრამპი არ არის პარტიაში გადამწყვეტი ფაქტორი.
ასევე ტრამპის ბევრმა მხარდამჭერმა კანდიდატმა, რა თქმა უნდა, წააგო განსაკუთრებით არიზონაში, მაგრამ ასევე ბევრმა მოგეხსენებათ დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ის კენჭს იყრის საპრეზიდენტო არჩევნებზე 2024 წლისთვის და უკვე ლაპარაკია, რომ ვის დაუყენებენ მას რესპუბლიკელები პრაიმერის ეტაპზე მოწინააღმდეგეთ. რა თქმა უნდა, მთავარი ფავორიტი არის ფლორიდის გუბერნატორი, როგორც უკვე გითხარით, მან დიდი პროცენტით მოიგო. ასევე ტრამპი უკვე ვერბალურად თავს დაეს ხამას, შესაბამისად ტრამპი გვიგავს მასში ერთ-ერთ მთავარ კონკურენტს. არის ლაპარაკი, რომ თქვა ტრამპმა დააზიანა რესპუბლიკელები, იმიტომ რომ თქვა ნამეტანი ოდიოზური კანდიდატებს დაუჭირა მხარი, რომელიც უკვე მერე მასობრივად ელექტორატს არ მოეწონა. რა თქმა უნდა, ტრამპი ამას არ აღიარებს, პირიქით აცხადებს, რომ 90% მან ვისაც ხარი დაუჭირა, არჩევნები მოიგო და შესაბამისად მხოლოდ მიაჩნია, რომ წარმატებულია. გიორგი, თქვენ ახსენეთ და მნიშვნელოვანია ასევე მიმოვიხილოთ ტრამპის განცხადება, რომელიც 15 ნოემბერს გააკეთა, დროა დავიბრუნოთ ამერიკა, ამგვარად დაანონსა 2024 წლის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა და ჩართვა. ძირითადად აი 15 ნოემბერს გაკეთებული განცხადებიდან ძირითადი შინაარსი რა იყო, მნიშვნელოვანი საყურადღებო რა თქვა ტრამპ მა ეს ნაწილი რომ მიმოვიხილოთ და ასევე შანსებზე დაიწყეთ ერთგვარად საუბარი, უფრო ვრცლად რომ გითხრათ, თუნდაც პრაიმერზე ან არჩევნების პერიოდში რას უნდა ველოდოთ. ტრამპის გუშინდელი გამოსვლა იყო, ასე ვთქვათ, სამი ნაწილისგან შედგებოდა. პირველი, მან მიმოიხილა თავისი პრეზიდენტობის პერიოდი და მხოლოდ განადიდა ის და თქვა, რომ იყო ფრინველი ეპოქა, ბენზინი იყო იაფი, სოფლიოში იყო მშვიდობა, ამერიკაში იყო კეთილდღეობა. მერე ის უკვე გადავიდა დემოკრატების კრიტიკაზე, თქვა, რომ ამ ორი წელიწადში დემოკრატებმა დაანგრიეს ამერიკა, მოსპეს ამერიკის ეკონომიკა, მოშალეს სამხრეთის საზღვარი. შემდეგ გადავიდა ის ტრადიციულ ანტისაიმიგრაციო პოლიტიკაზე, თქვა, რომ მილიონობით არალეგალი და ნარკოტიკი შემოედინება სამხრეთის საზღვრიდან და საჭიროა სამხრეთის მექსიკა ამერიკის საზღვრის გაძლიერება და დაცვა. შემდეგ უკვე ის გადავიდა დაპირებებზე. ტრადიციული მემარჯვენე პოპულისტური დაპირებები იყო, დაბალი გადასახადები, დაბალი რეგულაციების შემცირება, საერთაშორისო სავაჭრო ხელშეკრულებების გადახედვა. ესეც ესეთი ერთ-ერთი მთავარი ტრამპიზმის იდეაა, რომ მთელი მსოფლიო თქვათ ჩვენ ფულს გვართმევს და ესე ბძარცვავს და ამიტომ საჭირო უფრო სამართლიანი სავაჭრო შეთანხმებები და ასევე ეს ტრამპმა განიხილა, ესე იგი, ჩინეთთან სავაჭრო ომის გამოცხადება იყო ერთ-ერთი ის, ესე იგი, მთავარი დაპირება. რაც შეეხება უკვე შანსებს, მოგეხსენებათ, ახლა ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნებზე რომ ვილაპარაკოთ, ნებისმიერ დემოკრატს და ნებისმიერ რესპუბლიკელს დაახლოებით თანაბარი შანსი აქვს, ძალიან იშვიათად არის, 2-3% იქნება. რაც შეეხება პრაიმერის ეტაპს, აქ საინტერესოა, რას იზამს დანარჩენი რესპუბლიკური პარტია. 2016 წელს ტრამპმა მოახერხა დაახლოებით თითო პრაიმერში 30-35% მობილიზება, მაგრამ ძალიან ბევრი კანდიდატი იყო და მათ ხმები გაყვეს და შესაბამისად ამ 35% შეძლო მოგება. აი ახლა საინტერესოა, თუ ისევ დააყენებენ ბევრ კანდიდატს, ეს ტრამპის პული ბირთვი მობილიზებულია და მას დაუჭერს ხარს ეს 25% და საჭიროა ასევე ანტიტრამპის პული ფლანგის ესევე მობილიზაცია ერთი კანდიდატის გარშემო, აი თქვა ეს ფლორიდის გუბერნატორი არის ლაპარაკი. მაშინ უკვე საინტერესოა, მაგრამ თუ დააყენებენ 4, 6 და 7 კანდიდატს, ტრამპი ალბათ იოლად მოიგებს, იმიტომ რომ ანტიტრამპის პული ხმები აიყოფა, ხოლო ტრამპის პული ხმები არ გაიყოფა. გიორგი, გარდა ტრამპის რეიტინგისა და ნარატივისა, ასევე საინტერესოა ბაიდენის რეიტინგი, სწორედ ინფლაციასთან და სხვა სოციოეკონომიკურ პრობლემებთან ერთად ჯო ბაიდენის რეიტინგი იყო განხილვის საგანი შუალედური არჩევნების მოახლოებასთან ერთად და შესაბამისად ამ დაბალი რეიტინგის პარალელურად წინასაარჩევნო კამპანიების დროს ხშირად ვხედავდით შეხვედრების დროს პრეზიდენტ ობამას, შესაბამისად რომ
ვისაუბროთ ობამას როლზეც. რამდენად გადამწყვეტი შეიძლებოდა ყოფილიყო და რა როლი ჰქონდა ზოგადად წინასაარჩევნო კამპანიაში? ესე იგი, ბაიდენის რეიტინგი 44%-ია, რაც ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელია და ამიტომ უყურს ყველას, რომ მაღალი ინფლაციის, მომატებული კრიმინალის და არაპოპულარული პრეზიდენტის ფონზე მაინც ვერ მოახერხეს რესპუბლიკელებმა ისე მოგება, როგორც მოელოდნენ და დემოკრატებმა პირიქით შეინარჩუნეს პოზიციები. ინფლაციას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეს პრობლემაა, ფასები იზრდება. თუმცა ლაპარაკი რომ რესპუბლიკელებს რამე ისეთი გამოსავალი აქვს, ან ჯადოსნური ჯოხი, რა თქმა უნდა, არ შეიძლება შესაბამისად. და თუ ტრამპი დააყენებს თავის კანდიდატურა და დააყენა დემოკრატებში, დღემდე მოიაზრება, რომ ერთადერთი კანდიდატი, ვისაც ტრამპის დამარცხება შეუძლია, არის ბაიდენი და იყო ლაპარაკი, რომ თუ ტრამპი დააყენებს კანდიდატურას, ბაიდენს მოუწევს ამ გადაწყვეტილების მიღება იმაზე ადრე, ვიდრე მას სურს. რა შეეხება ობამას მონაწილეობას ამ ნაწილზეც, რო გითხრა? ტრადიციულად ექს-პრეზიდენტების ჩართვა საარჩევნო კამპანიაში ძალიან მიღებული პრაქტიკაა ამერიკაში, იმიტომ ექს-პრეზიდენტები ძირითადად პოპულარულები არიან, ეხა ჯორჯ ბუში თუ არ ჩართულით, ამიტომ ეხა ბილ კლინტონიც ხშირად დადიოდა და ერთად ნევადაში იყო ბილ კლინტონი, მაგრამ ბილ კლინტონს ისე აღარ აჩენენ ამ თუს შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ობამა ძალიან პოპულარულია, ძალიან ქარიზმატულია, იმიტომაც ეს ბაიდენის ფონზე და შესაბამისად ასე ვთქვათ, ის არის მთავარი იარაღი დემოკრატების და იქ სადაც უჭირთ აგზავნიან ობამას, ამიტომ იყო ფილადელფიაში, იყო ვისკონსინში. ვისკონსინი წააგეს დემოკრატებმა, მაგრამ იქაც განსხვავება იყო პროცენტ ნახევარი თუ 1%. ასევე ტრამპიც, ხო, რესპუბლიკურმა ტრამპიც ექს-პრეზიდენტია და ტრამპიც ასევე დადიოდა მიტინგებს ატარებდა. შესაბამისად ექს-პრეზიდენტები როგორც წესი არიან ხოლმე ასეთი ვთქვათ ძალიან პოპულარულები თავის პარტიაში და არჩევნების წინ მათ სცენაზე უშვებენ, რომ მოაბილიზონ ამოჩევლები. გიორგი, ეუთოოდირის დასკვნაც რომ მიმოვიხილოთ და ასევე გარდაცვლილი პიროვნების არჩევის საკითხი, რაც საქართველოში ერთგვარად სხვანაირად წაკითხვადი გახდა და დეზინფორმაციის სახით გავრცელდა, ამასთან დაკავშირებითაც საინტერესო იქნება იმის გაგება, თუ რა მოხდა სინამდვილეში. ხო, ეუთოოდირის დასკვნა. ზოგადად უნდა გვესმოდეს, რომ ამერიკაში არ ტარდება ერთი, არამედ 50 არჩევნები. ამერიკას არ აქვს ცენტრალიზებული არჩევნების ჩატარების სისტემა, არც ერთიანი ამოჩევის სია და არც ერთიანი, ვთქვათ, პირადობის მოწმობის სისტემა. პასპორტი ამერიკის მოსახლეობის 20%-ს აქვს, მე მგონი, მართლა. შესაბამისად, გარკვეულ ადგილას შეიძლება რაღაცა დაღოვნები იყოს, გარკვეულ ადგილას არ იყოს. მაგრამ რა თქმა უნდა, ისტორიულად ამერიკაში არჩევნები ტარდება წესიერად და პატიოსნად. ამას ადასტურებს ეუთოოდირის დასკვნა. რა შეიძლება იმ შენიშნოს პოლარიზაცია, რა თქმა უნდა, სასტიკად პოლარიზებული ქვეყანა ამერიკა და ამას ეხა ახლო მომავალში არაფერი არ ეშველება, იმიტომ რომ არის გაყოფილი ორ ბანაკად, დემოკრატებად და რესპუბლიკელებად. და ეს პოლარიზაცია არ არის მარტო საკითხებზე გამიჯნა, რომ ერთი თავისუფალი ვაჭრობის მომხრეა და მეორე კედლის აშენების. არა, ეს არის უკვე ვთქვათ ზიზღი, უბრალოდ ზიზღი მეორე მხარეს გამორჩევლად პოლიტიკური საკითხებისა. შეიძლება პოლიტიკურად ერთნაირი პოზიციები ჰქონდეთ, მაგრამ ის რო ის დემოკრატია და ეს რესპუბლიკები იწვევს ამ ზიზღს. შესაბამისად ამას არაფერი არ ეშველება. რა შეეხება ამ ვთქვათ აბორჩევრების შევიწროების ფაქტებს და ასე შემდეგ, ტრამპმა 2020 წლიდან ტრამპი გახის, რომ გაყალბდა. და ეხლა ტრამპის ამოქცევლებში ხო ეს მესიჯი ასე ვთქვათ უჭდება ტვინში და ამიტომ ვთქვათ იყო ლაპარაკი არიზონაში, სადაც ფოსტით აძლევენ ხმას, რომ ამ ფოსტის უთებთან შეხერებული ხალხი მორიგეობდა, რომ ალებში არ გაეყალბებინათ ან არ ჩაეყარათ ბიულეტენი და ასე შემდეგ. ზოგადად ეს ფოსტით ხმის მისცემა იწვევს ხოლმე ამ რესპუბლიკელებში მერე ბრას, იმიტომ რომ ეს ფოსტის ხმები გვიანი ხსნება, გვიანი თვლიან და მე იწელება, როგორც არიზონაში და ნევადაში 4, 5 და 7 დღე დაჭირდათ ამ გადათვლას. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ხა ეუთოოდირის დასკვნა, როგორც ყველა არჩევნები მსოფლიოში, რაღაცა უცუდი ხდება, რაღაცა კარგი ხდება, მაგრამ ზოგადად, რა თქმა უნდა, ხა 200 წელი ეს ქვეყანა არჩევნებს ატარებს და მეტნაკლებად რაღაცა გამოცდილება შეიძლება. იმ პირობებში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ტარდება 50 არჩევნები, არ არსებობს ერთიანი ამოჩევლების სისტემა და არ არსებობს ერთიანი პირადობის მოწმობის სისტემა,
ნორმალურ არჩევნებს ატარებენ. რაც შეეხება გარდაცვლილის არჩევას, უბრალოდ როგორც ვიცით, ის კაცი უკვე ბიულეტენში იყო დაბეჭდილი და ვერ ამოიღეს ბიულეტენიდან და შესაბამისად ჩატარდება ხელახალი არჩევნები. და ეს საკითხი არ უკავშირდებოდა ამ შემთხვევაში არჩევნების გაყალბებას ან რაიმე სახის მანიპულაციას, უბრალოდ კანონმდებლობასთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. ლოგიკაც არ არის, ანუ დარი ადამიანის სასარგებლოდ რატომ გააყალბო, ანუ შედეგი და ბენეფიტი რა არის, დარი ადამიანის სასარგებლოდ თუ გააყალბებ არჩევნებს. შესაბამისად ერთ-ერთი მაგალითი რომ არ ყალბდება, პირიქით არის, არ ყალბდება, მართლა დარი აირჩიეს, იმიტომ რომ ბიულეტენიდან ვერ ამოშლის. გიორგი, ასევე, როდესაც ჩვეულებრივ არჩევნებზე ვსაუბრობთ, ხშირად ეს არჩევნები შეფასებულია ძალიან მნიშვნელოვან ეტაპად, რადგანაც ერთგვარად გავლენა აქვს როგორც ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე, ასევე საგარეო კურსზეც და ამ შემთხვევაში მსოფლიოს დღის წესრიგში უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით მთავარი არის რუსეთის ომი უკრაინაში. ერთგვარად ამ არჩევნების და უკვე შედეგების შემდეგ რომ შეაფასოთ და მიმოვიხილოთ თუ როგორ გაგრძელდება თეთრ უკრაინის მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რადგანაც ეს საკითხი ასევე მნიშვნელოვანი და კავშირშია საქართველოსთან მიმართებითაც. შიდა პოლიტიკით რომ დავიწყოთ, რესპუბლიკელებმა დაიკავეს, თქვა, მოიგეს წარმომადგენელთა პალატა. შესაბამისად პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეს წინა პრეზიდენტების დროსაც ასე იყო და ბაიდენის დღის წესრიგი პრაქტიკულად მუხტარია. შეიძლება ასე ითქვას, შიდა პოლიტიკურად, იმიტომ რომ იქნება ჭიდაობა და ფინანსების განაკვეთებზე, გადასახადებზე, შეიძლება დაფინანსებაზე ვერ შეთანხმდნენ და როგორ წინათ იყო ხოლმე თავრობას ფული გაუთავდეს ეგრეთ წოდებული გავერჩანდაუნი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება საგარეო პოლიტიკას და უკრაინის დახმარებას, ტრამპისტები, რადიკალური ტრამპისტული ფრთა მაგალითად ღიად აცხადებს, რომ და წინა კენჭის ხრის დროს თქვა ყველა ვინც წინა აღდგენისა უკრაინის მხარდაჭერას იყვნენ რესპუბლიკელები. ბაიდენმა უკვე მოითხოვა 37 მილიარდით უკრაინის დახმარების გასა არსებული კონგრესის პირობებში, რომელიც ახლა ნოემბრიდან იანვრამდე ჯერ კიდევ ფუნქციონირებს. ეს არის ნაფიქრებინოს, რომ ბაიდენს სურს ეს საკითხი თქვა მოიცილოს, სანამ დემოკრატები არიან უმრავლესობაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, რესპუბლიკელების უმრავლესობა ემსრობა უკრაინისთვის დახმარების მიცემას და რა თქმა უნდა, რესპუბლიკელების და დემოკრატების კოალიცია შემდეგ კონგრესშიც მიიღებს ამ დახმარების საკითხს. თუმცა, ვინაიდან რესპუბლიკელებს ყველა დათვლით ექნებათ ერთი ან ორ მანდატიანი უმრავლესობა, თვითონ რესპუბლიკელების შიგნით 20-30 ტრამპისტი სერიოზული ძალა ხდება, იმიტომ რომ ნებისმიერ რაციონალურ ჭალებში შეუძლია დაჯახდნენ ნებისმიერ საკითხში, თქვა, და შანტაჟონ სპიკერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად რესპუბლიკელებს უფრო შიგნით ეროდებათ და ამ ეს შეიძლება რა თქმა უნდა აისახოს კანონმდებლობაზე, მაგრამ დიდ ცვლილებებს არ ვარაუდობ. რა თქმა უნდა, ამერიკის დახმარება უკრაინისადმი გაგრძელდება ყოველგვარი მიზეზის გარეშე. მადლობა გიორგი თემის მიმოხილვისთვის. ახლა კი დღესთვის ბოლო ჰეშტეგს გაგაცნობთ. ეს შესანიშნავის შეგრძნება, ამის დაჯერება მიჭირს. გასულ წელს აქ ვიყავი ვიჯექი დამსწრეთა რიგებში და ვოცნებობდი, რომ ერთ დღესაც აქ ვმდგარიყავი, ამიტომ მიჭირს იმის დაჯერება, რომ ნამდვილად აქ ვდგავარ. მე აქ არამხოლოდ ჩემს კომპანიას, არამედ ჩემს ქვეყანასაც წარმოვადგენ. ეს არის ამონარიდი ანა რობაქიძის სიტყვიდან, რომელიც მან ლისაბონში 4 ნოემბერს წარმოთქვა. ქართული სტარტაპი თენეო მსოფლიოს მასშტაბით 1000 კომპანიას შორის გამარჯვებული გახდა და ამით კიდევ ერთხელ მონიშნა საქართველოს მსოფლიოს ტექნოლოგიურ რუკაზე. თენეო არაა ერთადერთი, რომელმაც მსოფლიო მასშტაბის აღიარებას მიაღწია ქართულ სტარტაპ ისტორიაში. მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს Pulsar AI-ს, ხელოვნური ინტელექტის კუთხით მომუშავე კომპანიას, რომელიც გლობალურმა ბრენდმა შეიძინა და მისი ღირებულება ათობით მილიონ დოლარს აჭარბებს. ასევე კომპანია Phase, რომელმაც Silicon Valley ეს ტექნოლოგიების თავმოყრის მსოფლიო ცენტრში მსხვილი ინვესტორების მხრიდან დაფინანსება მოიპოვა. საქართველოში სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფეროს შესახებ სასაუბროთ NextOnge-ის მთავარი რედაქტორი ხატია თორდუა უნდა შემოგვიერთდეს. ხატია, გამარჯობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობა მარიამ, მადლობა მოწვევისთვის. ხატია, პირველ რიგში თენეოს გამარჯვებით დავიწყოთ. რა მასშტაბის მოვლენაა თავად კომპანიისთვის და ასევე საქართველოსთვის? ანა რობაქიძემ სწორედ ამას გაუსვა ხაზი თავის სიტყვაში, რომ ამას გავლენა ამგვარ გამარჯვებებს სხვა
გავლენა ექნება სხვა სტარტაპებზეც და ქვეყნისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და აქვე ერთგვარად თენეოს საქმიანობა სპეციფიკაც რო განგვიმარტო. კი ბატონო. თენეოს გამარჯვება ვებ-სამიტზე გულისხმობს იმას, რომ აი რო შევადაროთ მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი მსოფლიო ჩემპიონატი მოვიგეთ სტარტაპების განსხვავებით ფეხბურთისგან. სტარტაპ ინდუსტრიას ნაკლები გულშემატკივარი ყავს საქართველოში, ბუნებრივია, თუმცა ეს ასე არ უნდა იყოს, ნამდვილად გამომდინარე იქიდან, რომ ეს ეკონომიკისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანვარ ბაქიძემაც ახსენა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ამბავი სტარტაპ ეკოსისტემისთვის საქართველოში. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ხელა ამ მასშტაბის ღონისძიებაში გამარჯვება ნიშნავს იმას, რომ ინვესტორების თუ სხვადასხვა საერთაშორისო აქცელერატორის თუ ამ სტარტაპ სფეროში მოღვაწე კომპანიებისა თუ ადამიანების ყურადღება ერთგვარად მოიმართა საქართველოსკენ და საქართველოს წარმოჩინდა ადგილად, სადაც მსოფლიო მასშტაბით კონკურენტუნარიანი ტექნოლოგიური პროდუქტები და სტარტაპები შეიძლება რომ იქნებოდეს და იქნება კიდევაც ასე არის. ხშირად ვახსენებთ ხოლმე, რომ ქვეყნის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ტურიზმი, თუმცა ასევე ტურიზმთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია ის ეკონომიკური გამოწვევები დავძლიათ, რომლებიც გვაქვს და სტარტაპ ეკოსისტემის განვითარება, მსოფლიო სტარტაპ ესე ვთქვათ სამყაროს ყურადღების საქართველოსკენ მომართვა ძალიან დაგვეხმარება ამ მიმართულებით. ხოლო თვითონ კითხვის მეორე ნაწილს რაც შეეხება თენეოს საქმიანობას, თენეო არის ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული სერვისი ერთგვარი, რომელიც დეველოპერებს უადვილებს API დოკუმენტაციების შექმნას. რო განმარტოთ API დოკუმენტაციები რა არის? როდესაც დავუშვათ, ყიდულობთ ონლაინ რამეს, news and products, ჩვენ დავუშვათ, ვიყენებთ გადახდისთვის გარკვეულ ფუნქციას, შეყვავს ბარათის მონაცემები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში საქმეში ერთვება API და უზრუნველყოფს იმას, რომ სერვისსა და ვებსაიტს შორის, საბანკო სერვისსა და ვებსაიტს შორის კომუნიკაცია შედგეს სრულყოფილად და სწრაფად, ისე რომ რამე შეცდომა არ იყოს დაშვებული. სწორედ ასეთი დოკუმენტაციები სხვადასხვა პლატფორმას ყველა სჭირდება, რაც კი ინტერნეტში შეიძლება შეგხვდეთ და რამე ტიპის სერვისი იყოს, ყველა სჭირდება API დოკუმენტაცია და როცა ქართული სტარტაპი ახერხებს რომ მსოფლიო მასშტაბით კონკურენტუნარიანი პროდუქტი შექმნას, ამ კუთხით არის ნამდვილად ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ნამდვილად მნიშვნელოვანი მიღწევა. ხატია, ჩვენ დასაწყისში რამდენიმე კომპანიის წარმატება, სტარტაპის წარმატება აღვნიშნეთ. თქვენც ასევე თქვით, რომ არ არის ეს ერთეული შემთხვევა და უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს ერთგვარად. შესაბამისად, საინტერესოა მიმოვიხილოთ, თუ რამდენად რთულ გზას გადის კომპანიები, ასე ვთქვათ, აღიარების პროცესში და ზოგადად როგორია დღეს ქართული სტარტაპ ეკოსისტემა ერთგვარად, რომ შევაჯამოთ. თენეოს მაგალითი ნამდვილად პირველი იყო ამ მასშტაბის ასეთ დიდ აუდიტორიაზე რომ გავედით ქართული სტარტაპის სახელით ამ შემთხვევაში და პირველი ამ მასშტაბის შემთხვევაში, თუმცა როგორც ახსენეთ, არის ასევე Pulsar AI, რომლის შექმნილი პროდუქტიც მსოფლიოს მასშტაბით გლობალურ ლიდერად არის აღიარებული ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით. არსებობს ასევე Phase, რომელიც ასევე ახსენეთ და რომ ასევე წარმატებული სტარტაპია და არამხოლოდ საქართველოში ოპერირებს. შესაბამისად, ეს ინდუსტრია ნელ-ნელა იზრდება, თუმცა საქართველოში არსებობს გარკვეული წინაღობები, რომლებიც ამ ინდუსტრიაში მოღვაწეობის მსურველ სტარტაპებს ექმნებათ და ხშირად მათ უწევთ ხოლმე საზღვარგარეთ, რაც ბუნებრივი არის, არამხოლოდ ქართული, არამედ უცხოური სტარტაპებიც ესე იქცევიან, რომ იქ სადაც კონცენტრირებულია მთელი ეს ესე ვთქვათ ენერგია სტარტაპ მიმართულებით, იქ ეძიან ხოლმე ის რესურსები, რომლებიც მათ უფრო დიდი განვითარებისკენ წაიყვანს, ხო? თუმცა ნუ ქართულ ბაზარზე აქვე ბოლო დროს ძალიან კარგი ტენდენციები შეიმჩნევა, გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა აქსელერაციის პროგრამები შემოდის, რომლებიც სტარტაპებს სწორ გზაზე დადგომაში ეხმარებიან და გარდა ამისა დაფინანსების მოძიებაშიც ნაწილობრივ დააძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ გლობალური ბაზრის ათვისების ამბიციები ჰქონდათ, რასაც თენეო აკეთებს ახლა. ათასობით კომპანია იყენებს უკვე თენეოს პროდუქტს, რაც მგონია რომ ძალიან დიდი მიღწევა არის ნამდვილად ამ ტიპის სტარტაპისთვის.
ხატია, თქვენ აღნიშნეთ, რომ როგორც ტურიზმი თუ სხვა სფერო, ასევე ტექნოლოგიებსაც, სამ სფეროსაც უნდა ექცეოდეს, ასე ვთქვათ, სათანადო ყურადღება და უნდა იყოს ერთგვარად აღნიშვნის საგანი, თუმცა ხშირად აქტუალური მოსაზრებაა, რომ ტექნოლოგიები და მეცნიერება ფუნების სფეროა, საქართველო კი ერთგვარად ღარიბი ქვეყანაა და მისთვის შეუძლებელია ამ კუთხით დიდი დაფინანსების მობილიზება. რეალობა როგორია ამ კუთხით და ზოგადად ქვეყნისთვის რა ტიპის ბენეფიტების მოტანა შეუძლია სწორედ ამ სფეროს სამეცნიერო ტექნოლოგიების პროდუქტების შექმნას, განვითარებას და ასე ვთქვათ საზღვარგარეთ გატანას? სამეცნიერო და ტექნოლოგიური სფერო არის არათუ ფუფუნების საგანი, არამედ აუცილებლობის საგანი, მე ესე ვიტყოდი. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის გზა, თუ როგორ შეიძლება ჩვენნაირმა პატარა ქვეყანამ, რომელსაც შეიძლება ისეთი დიდი ბუნებრივი რესურსები არ გააჩნდეს, როგორც ჩვენს მეზობლებს, მაგალითად, საკუთარი ეკონომიკური სიძლიერე განაპირობოს იმ გადაწყვეტილებებით, რომელიც არის მისაღები და ეს გულისხმობს იმას, რომ მეტი ყურადღება დასათმობი ტექნოლოგიურ და სამეცნიერო მიმართულებით სტარტაპებისთვის, მათ შორის და სამეცნიერო საქმიანობისთვისაც. გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის მომავალი, ეს არის სფერო, რომელიც ყველაზე მეტად შემოსავლიანია ახლა მსოფლიოში და თუ ისეთ პატარა ქვეყანას, როგორც საქართველო, სწორედ ამ სფეროში შეუძლია საკუთარი სიტყვა თქვას. ამის მაგალითები გვაქვს, მათ შორის ხშირად მოჰყავთ ხოლმე ესტონეთის მაგალითი, როცა ისიც საბჭოთა ქვეყანაა, რომელმაც გადაწყვიტა, რომ საკუთარი, ასე ვთქვათ, მომავალი დაიკავშირებინა ტექნოლოგიებთან და სკოლაში თუ უნივერსიტეტებში პრიორიტეტულ მიმართულებად ექცია ეს და დღეს უკვე ტექნოლოგიურად შემდგარი და ეკონომიკურად ჩვენზე გაცილებით სტაბილური და ძლიერი ქვეყანა არის, ხო, ზუსტად ამნიშნით. დღეს მაგალითად მონაცემებს ეძახიან თანამედროვე სამყაროს ნავთობს და სწორედ მისი ათვისება შეგვიძლია ჩვენ ამ პატარა ქვეყანაში შექმნილი პროდუქტები, ციფრული პროდუქტები და ჩვენ ვხედავთ, რომ IT ინდუსტრია დღითიდღე იზრდება ისეთ განვითარებად ქვეყნის ბაზარზე, როგორც საქართველო, შეგვიძლია ზუსტად ამ მიმართულებით თქვა სიტყვა და ხო, ფუფუნების საგანი რამდენად არის, ამაზე პრინციპში გავეცი უკვე პასუხი და მგონია, რომ ესე უნდა შეხედოს უბრალო ადამიანებმაც ამ ამბავს, რომ ტექნოლოგიებში და მეცნიერებაში ჩადებული რესურსი არის იგივე თითქმის განათლებაში ჩადებული რესურსი, რომელიც არის მომავლის ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც თუნდაც ისეთი მწირი რესურსების მქონე ქვეყანას, როგორიც ჩვენ ვართ, უნდა ჰქონდეს პრიორიტეტად. ხატია, აღნიშნეთ IT მიმართულება და ასევე კარგი მაგალითი ესტონეთის შესაბამისად, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენი დაკვირვებით და პროფესიული გამოცდილებით, რა პროგნოზის გაკეთება შესაძლებელი და აი ამ წუთებში მაგალითად თუ არის ისეთი სტარტაპი, რომლებიც უახლოეს პერიოდში საქართველოს ფიქრობთ, რომ საქართველოს სახელს ასევე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში გაიტანენ და გააჟღერებენ. ეს პროცესი უკვე დაწყებულია და შეიძლება ერთგვარ გარდამტეხ მომენტადაც მივიჩნიოთ ის გამარჯვება თენეოსი, რომელზეც დასაწყისში ვისაუბრეთ და მგონია, რომ თენეოა სწორედ ის სტარტაპი, რომელიც შეიძლება პირველი ქართული იუნიკორნი იყოს. იუნიკორნი არის სტარტაპი, რომელმაც მილიარდი დოლარიან ღირებულებას მიაღწია და სამწუხაროდ საქართველოს ბაზარზე ესეთი სტარტაპი ჯერჯერობით არ ყავს, განსხვავებით ჩვენი მეზობელი სომხეთისგან, სადაც არ არსებობს უკვე ესეთი სტარტაპი. ფიქსარტი არის ფოტოების რედაქტირების აპლიკაცია არის, რომელიც სომხეთში შეიქმნა. მგონია, რომ ამ მიმართულებით ძალიან პერსპექტიული მიმართულებაა საქართველოსთვის, იმის გათვალისწინებითაც, თუ რა ერთგვარი ყურადღება ამობილიზებული ამ მომენტისთვის ქართული სტარტაპ ეკოსისტემის მიმართულებით. მგონია, რომ ძალიან კარგი შანსია გამოსაყენებელი ახლა თენეო ერთგვარი ელჩი არის ჩვენთვის, შეიძლება ესეც მივიჩნიოთ, რომლის გავლითაც შეიძლება ჩვენი ბევრი ისეთი პროდუქტი იყოს ინტერესის საგანი უცხოური ბაზრებისთვის და მგონია, რომ ეს რეალისტური სცენარია ნამდვილად.
ვიმედოვნოთ, რომ სტარტაპერები ამ შესაძლებლობებს გამოიყენებენ და ასევე სფეროს მიექცევა სათანადო ყურადღება. მადლობა ხატია გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხატია თორდუა, ნექსონჯის მთავარი რედაქტორი იყო ჩვენი სტუმარი და საუბრობდით მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სფეროზე საქართველოში. დღეს ეს იყო ჩვენი ბოლო ჰეშტეგი. დაბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათ 19 საათზე უკვე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. ნახვამდის.